Ახლა კი სადარბაზოები, რომლებიც ისტორიებს ყვებიან. თბილისის ძველ უბნებში ყურადღებას იქცევს მოჭიქული კარები, შენობების არქიტექტურული სამკაულები. Შენობაში შესვლისას კი ბევრია ისეთი, სადაც ისტორიის თხრობა გარე ფასადის შემდეგ შიდა კედლებით იწყება. თბილისური სადარბაზოები ბურჟუაზიის და არისტოკრატიის ერთგვარ ურთიერთობებზე გვიყვებიან. Titoli madgani ხელოვნების ნიმუშია და ნამდვილი შედევრი. Ძველ თბილისში ფეხით გადაადგილებისას გეკნებათ წარმოდგენა თითქოს ერთ დიდ მუზეუმში დადიხართ. Გარდა იმისა, რომ ყველა სადარბაზო ვიზუალურად ლამაზია, ყველას აქვს თავისი განსაკუთრებული ისტორია. Სადარბაზოები იმდენად ძველია, რომ დროთა განმავლობაში ისინი დაზიანდნენ, ამიტომ რესტავრაცია საჭიროებს. დიდი ნაწილი უკვე აღდგა და მათ პირვანდელი სახე დაუბრუნდათ. გიორგი ქორქია იმყოფებოდა თბილისის ერთ-ერთ გამორჩეულ უბანში, სოლოლაკში. Sololaki, ubani romelic kartuli aristokratiis, didgvarovnebis saqvareli adgili iqo. Am territoriaze mitsis pfloba es iqo pirvel rikshi statusi, privilegia. Soret am mizezit me-19 saukuneshi akaoroba burjuaziis da vaqrebis samizne gaxda. Ese ratkma unda iqo mati ais am snobebisatvis da mimzidveli zalian. Am statusis atzeva. Ki, ratkma unda, aba nu, akha rotsa puli aqt, mere ukve qidoben status. Da, și să bem izat irchevnen iset adgils, romelic tanat icit ra aim zvel tbilis, ik sadat zalian bevr madgans phesobi konda, im zvel tbilis zemodan uqurebden, ak kide chota sva ramia chadebuli da kidev ert imdenat populyaruli gaxda mere es. Qolapeli ro tu tbilisi ro amerikavkasis tsentri iqo qolam icit, da shesabam isat mteli amerikavkasidan zalian tsarmatebuli mezarmeebi ყიდულობდნენ სოლოლაკში, იშენებდნენ ძალიან ბევრი უმრავლესობა. ამიერკავკასიის უმდიდრესმა პირველი გილდიის ვაჭრებმა ჩამოიყვანეს საუკეთესო არქიტექტორები, მხატვრები. მათ მიერ აშენებულმა საცხოვრებელმა და საშემოსავლო სახლებმა იმ დროისთვის სრულად ახალ, ეგრეთ წოდებულ თბილისურ არქიტექტურას დაუდეს საფუძველი. რაც ძალიან საინტერესოა, სოლოლაკმა შეინარჩუნა თბილისური სული, აი ჭრელი და კოსმოპოლიტური. აი ეს გადმოვიდა აი ამ სოლოლაკში, აი ესევე გადმოვიდა ძალიან მაღალ ხარისხში, რასაც ადამიანური ურთიერთობები ქვია და მართალია შემდეგ ეს ვითარდებოდა, მაგრამ აი ერთ-ერთი სერიოზული საძირკველი, რასაც ხშირად მისწრი თბილისი იყო ურთიერთობებიო, მინდა გითხრათ, თბილისი დღესაც რჩება ურთიერთობებად, იგივე სოლოლაკში, ძველ უბნებში. Da, ამისთვის ალბათ საჭიროა, რომ ისე როგორც ვთქვათ, ის ადამიანები ახალ უბანს იპყრობდნენ, მაგრამ უკვე არსებულ ურთიერთობებს ერგებოდნენ. არისტოკრატიასა და ბურჟუაზიას შორის დაწყებული ერთგვარი დაპირისპირება წლების განმავლობაში გრძელდებოდა. Ჩვენი არისტოკრატია და ჩვენი თავადებისთვის, ანუ არისტოკრატული ნაწილისთვის ვაჭრობა იყო ძალიან დიდი სირცხვილი. Ამიტომ აი ეს შანსი იქნა ხელიდან გაშვებული. ეს რაც გარკვეული დონის კონფლიქტიც იყო ხო მათ შორის? Რასაკვირველია. რასაკვირველია, მიუხედავად იმისა, რომ ბურჟუაზია ფლობდა ძალიან დიდ ქონებას და შესაბამისად გავლენებს არისტოკრატებსა და მათ შორის ურთიერთობა იყო ძალიან მძიმე და თუ გახსოვთ ფილმი „ქეთო და კოტე“, არის ერთგვარი აი ილუსტრაცია ეპოქის, ანუ თუ რა ურთიერთობა ჰქონდათ მათ ერთმანეთში. Ნებისმიერი მდიდრული სახლის სავიზიტო ბარათი იყო სადარბაზო. Პირველი გილდიის ვაჭრების მიერ აშენებული ყველა სახლის შესასვლელი ხელოვნების ნიმუშად იქცა. ქალაქი ვითარდებოდა ევროპის პარალელურად და ყველა ის არქიტექტურული სტილი, რაც არის მხატრობა თუნდაც, რასაც ხედავთ, ყველაფერი ეს იყო ევროპის პარალელურად. თუნდაც აი შენობები, რასაც ვნახულობთ, არის იმ პერიოდის ევროპაში, რაც იყო მოდაში, ის სტილი აბსოლუტურად. Tambakos magnatebis, ძმები Seilanovebis sakhli amjamindel Tabidzis kuchaze tbilisuri modernis tvalsachino magalitia. Statusis gasamqareblad isini aranaer tanxas arzogavdnen. Magalitad es sadarbazo ari mokhatuli Benedict Tellingateris mier, romelts italieli mokhatoaria Bakoshi mushaobda da Bakodan chamoiqvanes ძმებმა Seilanovebma da akats ai khedavt pherebs da aseve თემატიკას, მაგალითად არის კონტინენტების თემატიკა, თუმცა აი რუსეთი ცალკეა, მაგალითად არის აზია და სამარყანდის თემა და სხვა უამრავი რამ. თბილისურ ბურჟუაზიას საკმაოდ ცუდი დრო დაუდგა 1921 წლის შემდეგ, როდესაც დედაქალაქში წითელი არმია შემოვიდა. განუკითხაობას და ვანდალიზმს შეეწირა ულამაზესი შენობებიც.
1981 წლიდან უკვე რადიკალურად იცვლება მოვლენები, ანუ მთავრობა დაუპირისპირდა ბურჟუაზიას და ყოველგვარი, ანუ ბურჟუაზიული კვალის წაშლა დაიწყო. ხდებოდა ფასადების ჩამოფხეკა და დიდი უბედურება, ანუ უბედურება იყო ის, რომ ასეთ სახლებში მოხდა მასობრივად შესახლება ადამიანების, იქცა კომუნალურ სახლებად და შემოქშა მხოლოდ ფრაგმენტები. Შემორჩენილი და რესტავრირებული ფრაგმენტებიც კი დღეს საკმაოდ შთამბეჭდავი სანახავია. Ეს არის ანგელოზი, ფრთები აქვს, აი ფლორა ფაუნა, ყველაფერი ერთად არის ნაჩვენები რა. Ზუსტად აი ასეთ ტიპის მხატვრობაში არის ეს სამყაროს ჰარმონიის ცნება გადმოცემული და ძირითადად არის ეს თემატიკა, ყველაფერი ერთად. Სადარბაზოები ისე იყო მოწყობილი, რომ მთელი დღის განმავლობაში სახურავზე გაკეთებული ვიტრაჟებიდან მზის შუქი ანათებდა. Მაჩაბელის ქუჩაზე მდებარე ამ სახლის არქიტექტურა ფსევდომავრიტანულია. Ამ სტილის გამო ხშირად ამბობენ, რომ თბილისური არქიტექტურა აღმოსავლური გავლენის ქვეშ იყო. Თუმცა სწორედ მავრიტანული სტილი იმ პერიოდის ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული გახლდათ. Მავრიტანული სტილი თბილისში ევროპული გავლენით არის შემოსული, ამ ევროპაში იყო მოდაში და აი ამიტომაც ეს სტილი არის, რა თქმა უნდა, ანუ სახლი, სადაც ჩვენ ახლა ვართ, ესეც ერთ-ერთი ვაჭრის სახლი იყო, რომლის გარე ფასადიც არის მავრიტანული და შიგნითაც აი სადარბაზოს მოწყობა, თუმცა ეს სტალაქტიტური გაფორმება და ასე შემდეგ, აქაც ხედავთ მავრიტანულ დეტალებს. Ბოლშევიკური ვანდალიზმის კვალი დღეს სოლოლაკის თითქმის ყველა სახლს ეტყობა. რესტავრატორებმა გადაარჩინეს ფასადები და სადარბაზოების ნაწილი, თუმცა სახლების უმრავლესობას სასწრაფო რეაბილიტაცია ესაჭიროება.